ბაჩნაძის სახლ-მუზეუმი დანგრევის პირას შენობა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს ატარებს, რის გამოც გურჯაანის მუნიციპალიტეტი ადგილზე სარესტავრაციო სამუშაოებს ვერ იწყებს. რეკონსტრუქციის პროცესს კულტურის სამინისტროს ოფიციალური ნებართვა და შესაბამისი პროექტი სჭირდება. დაზიანებულია აქ წერი, წყალი ჩამოდის. მე-19 საუკუნის სასახლე, რომელშიც ნატო ვაჩნაძის სამუზეუმო კომპლექსის ნაწილია დანგრევის პირასა. საექსპოზიციო შენობის სახურავი დაზიანებულია, დარბაზებში წვიმის დროს წყალი ჩადის. ზიანდება უნიკალური ექსპონატები და ისტორიული შენობა. პრობლემა 6-7 წელი არსებობს და მდგომარეობა ყოველდღიურად უფრო მძიმდება. 1981 წელს გაიხსნა მუზეუმი, მას შემდეგ საექსპოზიციო ნაწილს არ ჩატარებია კაპიტალური რემონტი და აი ამის გამო ის რასაც მიაქციეს ყურადღება, ხედავთ როგორ ბრწყინავს ყველაფერი და აი ეს ნაწილი ესეთი მოუწესრიგებელია. ჭერი ხედავთ რა მდგომარეობაში, აივანი რა მდგომარეობაში, გარდა ამისა პრობლემები არის კინოდარბაზში. ჩადის წყალი კინოდარბაზში. ეს პროცესი დაახლოებით 6-7 წელია მიმდინარეობს და ბუნებრივია, ხო თუ ასე გაგრძელდა, უფრო მეტად დაზიანდება. საექსპოზიციო შენობაში, რომელშიც ცნობილი მსახიობის პირადი ნივთები და უნიკალური საარქივო მასალა ინახება, სამი საგამოფენო და კინოდარბაზია განთავსებული. შენობის სახურავიდან ჩასულმა წყალმა ექსპონატები და მსახიობის უნიკალური ნივთები დააზიანა. ექსპონატები დროებით ჩამოხსნილია. მუზეუმი გურჯაანის მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაშია, თუმცა მას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული და კულტურის სამინისტროს გარეშე სარესტავრაციო სამუშაოების განხორციელება ნებადართული არ არის. ეს არის ძველი შენობა და დაბზარულია კედლები, ჭერიდან ჩამოდის, რადგანაც ის ქართული კრამიტით არის დახურული და მას უნდა ძალზე სერიოზული რესტავრაცია. ძეგლი სტატუსი აქვს, ისტორიული ძეგლი სტატუსი. კულტურის სამინისტრო არის ვალდებული, რომ ამ ყველაფერს გაუკეთოს ორგანიზება და რესტავრაცია. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოში აცხადებენ, რომ სამუზეუმო კომპლექსის რეაბილიტაცია 2011 წელს დაიწყო და რამდენიმე ეტაპადაა გათვალისწინებული. მოწესრიგდა წყალგაყვანილობის სისტემა, მარანი, გარემონტ და ანდრონიკაშვილების საგვარეულო სასახლე. თუმცა სააგენტოში ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებენ, როდის განხორციელდება მუზეუმის რეაბილიტაციის შემდეგი ეტაპი, რომელიც საექსპოზიციო სასახლის შეკეთებას გულისხმობს. სააგენტომ აიღო ამ წლების განმავლობაში თავისთავზე ამ შენობის რეაბილიტაცია, იმიტომ რომ როგორც მე გითხარით, ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტული ძეგლი ჩვენი მემკვიდრეობისა და ეტაპებად ამას ვახორციელებ. ზუსტ თარიღს ვერ გეტყვით, იმიტომ არის გარკვეული ეტაპები გასავლელი, რომელიც უნდა აუცილებლად გავიაროთ, რომ ნებართვა გავცეთ, უნდა ტენდერი ჩატარდეს ამაზე, გამოცხადდეს ტენდერი, რასაც გარკვეული პერიოდი ჭირდება. ნატო ვაჩნაძის სახლ-მუზეუმი სოფელ გურჯაანის ძველუბანში მდებარეობს და კახეთში არსებულ საერო ნაგებობებს შორის ერთ-ერთი უნიკალურია. სახიობის მუზეუმი აქ 1981 წელს გაიხსნა და მას შემდეგ რესტავრაცია არ ჩატარებია.